Ძალიან დიდი მადლობა, რა თქმა უნდა, გილოცავთ, მოლოცვით უნდა დავიწყოთ. Მოდით სანამ უშუალოდ ამ გასვლით დეტალებზე ვისაუბრეთ. Პირველ რიგში მაყურებელს მოუყვეთ რა არის მულტიმედიური ალბომი ბეატრიჩე. Უბრალოდ დიდი მადლობა, მოგესალმებით. Multimediuri album Beatrice Aertianeps, Mariam Alexidis Mier, Mutana Metro, Valet Beatrice Schoela, Etaps, Shelipa, Seit, Kas idei de premier Amde, Maiši Šesuli Aris, Dario Marianelis Mier, Šeknini, Specialurat, Mariam Beatrice Spris, Specialurat, Tajdredidi, Musikis Partitura, Raval Perovani, Foto Albumi, Romelis Asahaus, Calculat, Mariam mi-a dat un vizual în Hares, textualul în masala, culeviti națiili, romelis culismus, cem statias, Dante și Dasi Beatrice Cartul Senazeda, Bolus, Tanertui, Saiam Multimedia Albums, DVD Diski, romelis Caris Piroeli Arhismier, Catarebuli, specialul ca televizio versia, Tanametrui Paleti Beatrice. Sabulul Jamshi, Saris Saminovani, Dacu Mișnulovani, Aris Cartul Italiuri, Inglisuri, da, Ristuisa Caris, albumul Mikan Kutni, Aris Istrome, Saris Excluziuri, Camucema, da, Aris Arak Omerciuli, Miznebistis, da, Aris Istrom, ai tu odesme vinme. Mama Walshi a nătrosit, da interesteba. Îmi turogor aghinișnăm soplioși, tante șuita si săi bibliotarici, 3 milioane ancoe ganași. Sota medici, bătono. Sacartoloși, aram xolot tante stargnia nas albume, aramet axlebur interpretația sa tauzume. Da mișnelovani care de componente ira tari ira tai sahe pa istorie daian multimedia albumși aris isrom, esaris aram xolot. Atunci când ახლებური გააზრება დანტესი მუსიკალური ქორეოგრაფიული დარიოს მუსიკით, მარიამის ქორეოგრაფიის მისი პლასტიკით, არამედ უმნიშვნელოვანესი რაც არის ეს რომ ამ ცივილიზაციური დიალოგი, რომელიც მარიამ ალექსიძის როგორც თანამედროვე ქართველი ხელოვანის და მეორე მხრივ დარიო მარიანელის ესეთი აღიარებული ძალიან Didi mei uitodi compozitoris, italieni, tanamedrovi, italieni compozitoris, este tanam șongoba, șerga sore tante, sutaie plus sam calușta. Nici nu lua nici de verti ram rațaris rom, es albumi, es multimediuri albumi, ta examne bam soplius mraval, cu anași, biblioteke psi, sametni roculevit centre psi, Italia și racunda odit britaneci, da, hoelam, nici nu lua nici, s-a dat 600 lebelia rom, mai da interesne, sore da iam nimartul. Mariam, tad mi-a dat un slov, Mariam, Kveni, n-am ușor obi oltus când s-a obolit, atam, ma ce mi-a zilat, când este tanemedrove ca azreba, rad stavit mahsena, igriznube oltus. Am șem tvoiaș pe etri ce dramaturgia zerom vi s-a obrot, rai oișta goneba, romul ma ce gak mnevinet, isra ce gak mnevinet, da, vi se tar guina hausger, rom buit hat rai gulis lui bam kalapeș. Tavis troze, David Maga Kuertiana, șemuk medibit gundi, am idei zgarși, rom tante, stai brui comedii, saputulze, da, cumul o tânămetrovi baleti Beatrice da ai Beatrice și tăi moi care cu el am nișnul am imartule am rătăcit cuen dăs și cum scoreografia și aris miznat dăsăcul da mă picru proaie albumi tăi ai aertianie pe scoala am siachles rătăi am dat cumam tăi struze ca aertiana da es zile am nișnul Pacti, tanametrove, baletistvis, tanametrove, coreografistvis, imitro, čueni tasi, tanametrove, baleti, aireklaus, asta se cuvata, im procesebs, rațhteba, dres, da, čueni coreografia și arvart, aseti, gane bivrebuli, aseti, da, pasebit, tanametrove, coreografia și da, isrom, șem de ca es, ola component, matavi moi, ara multimediur, album. Შემდეგ ამ მულტიმედიური ალბომის წარდგინება მოხდა რომში, დანტე ალიგიერის საზოგადოებაში და ჩვენი შემოქმედებითი გუნდი დაჯილდოვდა დანტე ალიგიერის ოქროს მედლებით
და საპატიო დიპლომებით, ეს ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტია, არა მარტო ჩვენი შემოქმედებითი გუნდისთვის, არამედ ჩვენი დასისთვის და ზოგადად ქორეოგრაფიისთვის, აი ამ თანამედროვე პროცესებისთვის, აი ესეთი მნიშვნელოვანი ევროპული ჯილდოს მიღების. Და აუცილებლად მინდა აღნიშნო, რომ ეს წარდგინება რომში დანტე ალიგიერის საზოგადოების და დანტე ალიგიერის საზოგადოების თბილისის კომიტეტის ორგანიზებით შედგა. ხელშემწყობი იყო თბილისის მერია, კულტურის სამინისტრო, იტალიის საელჩო საქართველოში და საქართველოს საელჩო იტალიაში, პირველი არხი ჩვენი პარტნიორი. Და აი რა ვიცი, აი რასაც ჩვენ გამოვხატავთ ჩვენ ქორეოგრაფიაში, ბეატრიჩემ ეს ყველაფერი გააერთიანა და შედეგიც არის ჩემთვის და ალბათ მაყურებლისთვისაც უშუალოდ 25 ოქტომბრის საღამო. როგორ გაიმართა, რატომ მაინტერესებს პირველ რიგში ეს? Მე ბევრი იტალიელისგან, მათ შორის მეგობრებისგანაც მსმენია და აღმიქვავს ის, რომ ჩვენ როგორი დამოკიდებულება, სიყვარული და მიმართებაც გვაქვს შოთა რუსთაველისადმი, იტალიელებს ზუსტად ისეთი მიმართება აქვთ დანტე ალიგიერისადმი. და აი საკუთარ ქვეყანაში, უცხო ქვეყნიდან, სწორედ ახსენეთ 3 მილიონიანი პატარა ქვეყნიდან, რომ ჩაგვაქვს ასეთი ნიმუში, როგორ შეხვდა ამ ყველაფერს იტალიელი მაყურებელი? Ფიქრობ კარგად, იმიტომ რომ კინახელცარიელი არ გამოგვიშეს. Და კიდევ რასაც დავამატებდი, რაღაც კაცობრიობა, განათლებული საზოგადოება კაცობრიობის თანხდება იმაზე, რომ რამდენიმე ავტორზე თანხდება. ეს არის ჰომეროსი, ეს არის დანტე, ეს არის შექსპირი და სერვანტესი. დანტესთან შეიძლება იდავონ ზოგადად. ეს არის რაღაც უნივერსალური სამყარო, რომელზეც თანხდება, რომ ეს არის კაცობრიობის მონაპოვარ, რისკენაც კაცობრიობა უნდა ისწრაფოდეს. და აი ეს არის სწორედ მნიშვნელოვანი, რომ დღეს თანამედროვეობაში, როდესაც ჩვენ არამხოლოდ რუსთაველს, არამხოლოდ ჩვენ ავტორებს, თანამედროვე ქართული ლიტერატურას, არამედ ვეხებით აი ესეთ ზოგად საკაცობრიო თემებს, რომელიც საურთიერთობოდ უკვე დანარჩენ ცივილიზებულ სამყაროსთან არის, ეს ვთქვათ, ხიდი სწორედ იმ ცივილიზაციაში სალაპარაკოთ, რასაც ჰქვია ეს დასავლური კულტურა, რასაც ჰქვია ევროპული ცივილიზაცია. ხო, ამის საუკეთესო მაგალითია დანტე. და როდესაც შენ შეგიძლია, რომ რაღაცნაირად ახლებური გადააზრება შესთავაზ თანამედროვე ქართულმა არტისტმა, თანამედროვე ქართულმა დასმა, თანამედროვე ბალეტმა, შეგიძლია, რომ აი სწორედ ეს პოეზია გამოხატო პლასტიკით, გამოხატო თანამედროვე მუსიკით, თანამედროვე არტისტების გუნდთან ერთად, რომელიც აი ამ სპექტაკლზე მთლიანად მუშაობდა და 90% სწორედ ქართველები არიან, ხო? მე მგონი ეს რაღაცას ნიშნავს, სწორედ აი ამ კულტურულ დიალოგში, აი ამ ცივილიზაციურ დიალოგში იმ სამყაროსთან, რომლის ფიქრობ ჩვენ ნაწილები ვართ, არა თუ უნდა ვიყოთ, არამედ ვართ და დიდი ხანია ვართ. როცა აღმოცენდა საერთოდ ეს ცივილიზაცია და თქვენ შოთა რუსთაველი ახსენებთ და ამის საუკეთესო მაგალითია. ამიტომ ჩვენ არამხოლოდ შეგვიძლია თქვათ, აი ამ ხრივ გამოხატოთ თანამედროვე ქართული ან კლასიკური ქართული ლიტერატურა, არამედ რაღაცნაირად აი სწორედ მათ პოეზიაზე, მათ ფილოსოფიაზე, მათ სამყაროზე, რომელმაც შვა არა მარტო იტალიური ენა, არამედ იტალიური კულტურა, არამედ ზოგადად ევროპული ცივილიზაცია. ხო, აი მათ ცივილიზაციაში ველაპარაკოთ. აი ფიქრობ, რომ ბეატრიჩი არის ერთ-ერთი კარგი მაგალითი. მეგობრებო, დასასრულისკენ მიდივარ და აუცილებლად უნდა გითხოთ, ისეთი სტარტია იყო ბეატრიჩემ, დარწმუნებული ვარ, რომ აქ არ გაჩერდება. ანუ როგორია საღმავლო გეგმა და როგორ განაგზობს სოფლიოში მოგზაურობას, თუ განაგზობს? Multimediori albumi უკვე ამ თვიდან დაიგზავნება ბიბლიოთეკებში, როგორც საქართველოში, ისე იტალიაში და მსოფლიოს სხვა ქვეყნებში. და ბეატრიჩე სპექტაკლი არის ჩვენი დასის რეპერტუარში, ყოველ წელიწადს ვიმეორებთ და ვფიქრობ წელსაც წარმოვადგენთ. და იმედი მაქვს, რომ ბეატრიჩე სპექტაკლი დაიწყებს ასევე საერთაშორისო ცხოვრებას და ეს მხოლოდ დასაწყისია ბეატრიჩესთვის. ძალიან მნიშვნელოვანი ჩვენი ძალიან დიდი მადლობა თქვენ სტუმრობისთვის. კიდევ ერთხელ გილოცავთ, რა თქმა უნდა, ამ წარმატებას და ჩვენც ნემნელა უნდა წავიდეთ დასასრულისკენ. ჩვენს მაყურებელს კიდევ ერთხელ შევახსენებთ, რომ ჩვენ ბეატრიჩეს იტალიურ ფურორზე საუბრობდით პირდაპირ ეთერში მარიამ ალექსიძესთან და დავით მაზიაშვილთან ერთად.